ოზურგეთის პროფესიულ კოლეჯ ჰორიზონტის მეტყევეთა ჯგუფმა გამწვანების აქცია მოაწყო. გამწვანების აქცია, რომელიც პროფესიულ კოლეჯ ჰორიზონტის შენობის გვერდით მოეწყო, სტუდენტების, კონკრეტულად კი მეტყევეთა ჯგუფის ინიციატივით განხორციელდა. ხეივანში 25 მაღალი მთის ნეკერჩხლის ძირი დაირგო, როგორც მეტყევეთა ჯგუფის წევრებმა განაცხადეს, მათთვის როგორც მომავალი მეტყევებისთვის მთავარი მიზანი გარემოზე ზრუნვა გახლავთ. აქედანვე ზრუნავთ იმას, რომ ჩვენი განადგურებული ხეტყე აღვადგინოთ ეტყვიან. ესა ჩვენი მიზანი და ამით ვაფიქსირებთ იმას, რომ ჩვენ მომავალ მეტყვეები ვართ, მომავალ დღის გამშენებლები და დამცველები. მიზანი არის, რომ გავალამაზოთ ჩვენ ბარში ბუნება, ვკავოთ ის, რომელიც ჩვენ ნეკერჩხალი არის დეკორატიული, შემდგომში იქნება ლამაზე გავგებ. ჩვენი სტუდენტების ინიციატივა იყო, რომ გაეკეთებინათ აქ ლამაზი ხეივანი, რომელიც მოსაგონებლად დარჩებოდა სასწავლებლებს მომავალში, სათანადო მომლაპარაკებასაც გაუწევენ ისინი ამ საქმეს.